თანამედროვე ბიზნესის სიახლეები და პრობლემები ამ სახელწოდების კონფერენცია გაიმართა დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ღონისძიებას თბილისის მერი და ფინანსთა მინისტრის მოადგილე ესწრებოდნენ. კონფერენცია ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტის ბუღალტერული აღრიცხვისა და აუდიტის კათედრის 80 წლის იუბილეს მიეძღვნა. მასში საერთაშორისო და ადგილობრივი მეცნიერები და მსოფლიოს სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან მოწვეული სტუმრები მონაწილეობდნენ. თბილისის მერია თავის მხრივ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან აქტიურად თანამშრომლობს და გარდა ამისა ჩვენ მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობის თვალსაზრისით საინტერესო ღონისძიებებს გეგმავთ მომდევნო წელს. ეს იქნება საკონსულტაციო მხარდაჭერა, მომსახურება იმ მცირე და საშუალო წარმოებისთვის, რომელთაც გააჩნიათ საინტერესო იდეები, უნდათ ბიზნესის დაწყება, მაგრამ ჭირდებათ მერიის მხარდაჭერა. ამისთვის ჩვენ სპეციალური პროგრამა გვექნება. ძალიან სასიხარულო თარიღია დღეს, ეს არის 80 წლის იუბილე საქართველოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ბუღალტერული აღრიცხვა და აუდიტის კათედრის, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი კათედრა და ზოგადად ბუღალტერული აღრიცხვა და აუდიტი ეს ბიზნესის და ზოგადად ეკონომიკის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და შემოადგენელი ნაწილია.